ქრის განმავლობაში ვითარება შედარებით სტაბილური იყო იმ მხრივ, რომ ისრაელმა პრაქტიკულად კონტროლი დაამყარა მთელ ტერიტორიაზე. მიუხედავად ამისა, მაინც ხდებოდა საჰაერო თავდაცვა, თუმცა ისრაელის საჰაერო თავდაცვის ეს საოცარ თანამედროვე აქტიურობა, რომელსაც კინის გუმბათი ჰქვია, იგერიებდა თითქმის აბსოლუტურ უმრავლესობას თავდაცვისას. ვერ შუადღეს თელავისა მის შემოგარენში იყო ასევე განგაშის სირენა ჩართული, თუმცა მალევე დაწყდა მდგომარეობა. ჩრდილოეთიდან ჰეზბოლაჰის მხრიდან მოხდა ასევე ისრაელის საზღვარზე საჰაერო თავდასხმა, სადაც საპასუხო რეაგირება ჰქონდა ისრაელს, თუმცა დღეს რეალურად ნელ-ნელა ვითარება იცვლება სამხედრო თვალსაზრისითაც და პოლიტიკურადაც. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბაიდენმა გააკეთა განცხადება, რომელიც ბოლო აქცეულებია არავის მოუცვენია ამერიკის ლიდერისგან. ის არის ესეთი ძლიერი ლიდერი, რომელიც აცხადებს ამერიკის სრულ მხარდაჭერას ისრაელის მიმართ და მოუწოდებს ჰეზბოლას და ასევე მის მხარდამჭერ სახელმწიფოებს, რომ თავი შეიკავონ ნებისმიერი ქმედებისაგან, რომელიც შეიძლება ისრაელის სახელმწიფოს საწინააღმდეგოდ იყოს. ეს სერიოზული გზავნილი არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რამაც წესით უნდა შეთვალოს და შეარბინოს ჰეზბოლას მხრიდან მოქმედებები. ან მეორე, ეს არის ამერიკის პრეზიდენტის განცხადება, რომელიც ალბათ წინ შეიძლება უძღოდეს ამერიკის შეერთებული შტატების რეაგირებას ჰეზბოლაჰის ქმედებებთან დაკავშირებით, თუკი ასეთი იქნება ისრაელის წინააღმდეგ. ეს არის ზოგადად ის ვითარება, რომელმაც შეიძლება ისრაელში უფრო ეფექტური და სწრაფი სტაბილურობა გამოიწვიოს. დანარჩენი, რაც შეეხება ჩვენ მოქალაქეებს, ხვალ როგორც ვიცით, დამატებითი რეისი არის დანიშნული და ამ რეისით საქართველოს მოქალაქეები დაბრუნებიან საქართველოში, ისევე როგორც 12 ოქტომბრისთვის ჩაინიშნა დამატებითი რეისი და ხვალ ნახავთ, თუკი მოთხოვნა იქნება ჩვენი მოქალაქეები და საქართველოს დაბრუნებაზე, შეიძლება ასევე 13 რიცხვით ვისაუბროთ რეისის დამატებაზე. ისე ისრაელის ავიახაზებმა დღეს, როგორც საქართველოს ავიახაზებმა, შეასრულეს ორი რეისი კომპანია ელალმა, ისე როგორც კომპანია აირია შეასრულა რეისი თბილისის მიმართულებით. ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც ხვდება თითქოს უკვე დანიშნული რეისების გაუქმებაზე, ხუნდი არის და საფუძველი არა აქვს. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ თავი შეიკავონ ნებისმიერი ისეთი ინფორმაციის გავრცელებისგან, რომელიც დაზუსტებული არ არის, საფუძველს მოკლებულია, ხოლო ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ მოქალაქეებში ისრაელში იწვევს გარკვეულ პანიკურ ქმედებებს.